ზუსტად 100 წლის წინ 1921 წელს რუსეთმა დაიპყრო საქართველო და ჩვენ დავკარგეთ დამოუკიდებლობა. თუმცა ახლა არ ვაპირებ მოვყვეთ თბილისთან გამართული სისხლის მღვრელი ბრძოლების შესახებ. მე მინდა მოგითხროთ თუ რა ტერიტორიებს ფლობდა დამოუკიდებელი საქართველოს რესპუბლიკა და როგორ ცდილობს რუსეთი დღემდე შეცვალოს ჩვენი ისტორიული საზღვრები. ამის თხრობას მე აჭარიდან დავიწყებ და დავიწყებ 1921 წლის მარტით, როდესაც რუსული არმია უკვე საქართველოშია შემოჭრილი. Ათას 1921 წლის მარტის შუა რიცხვებში საქართველოს მთავრობა უკვე ბათუმში იყო გამოხიზნული. ხუთკვირიანი დაუღალავი ბრძოლების შემდეგ რუსეთის მე-11 არმიას აღებული ჰქონდა უკვე თბილისი და ქუთაისიც. და აი ბრძოლის მთავარი ხაზი გადიოდა იქით, გურიაში. და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კანონიერი ხელისუფლება ჯერ კიდევ თავის ქვეყანაშია, რუსეთსა და თურქეთს შორის მოსკოვში დაიწყო მოლაპარაკებები, რომლებსაც უნდა გაენაცილებინათ ჯერ კიდევ თავისუფალი სახელმწიფო. არადა 1920 წლის 7 მაისს რუსეთმა სცნო საქართველოს დამოუკიდებლობა ოფიციალურად და აი ამ საზღვრებში აღიარა ჩვენი ქვეყანა. 1921 წლის თებერვალში სიმონ ბივანმა საქართველოს სრულუფლებიანმა ელჩმა თურქეთში წმუნებათა სიგელები გადასცა თურქეთის ლიდერს მუსტაფა ათათურქს. და აი მიუხედავად ამ ყველაფრისა 1921 წლის 16 მარტს ხელი მოეწერა მოსკოვში რუსეთსა და თურქეთს შორის მეგობრობისა და ძმობის ხელშეკრულებას. აი ეს ფოტო გადაღებულია აი ხელმოწერამდე სულ რამდენიმე საათით ადრე. აი ამ ადამიანებმა გადაწყვიტეს ჯერ კიდევ თავისუფალი სახელმწიფოს ბედი. ხელშეკრულების მიხედვით საქართველოს ისტორიული ტერიტორიები ტაო-კლარჯეთის ნაწილი თურქეთის შემადგენლობაში გადადიოდა. როგორც ჩანს, ეს იყო იმ მეგობრობის ფასი, რომელიც თურქეთმა და რუსეთმა ამ ხელშეკრულებაში ჩადეს. შეიძლება ვიფიქროთ, რომ კარგით, თქვათ, რუს კომუნისტებს არ ედარდებოდათ საქართველოს ისტორიული მიწები, მაგრამ ქართველმა კომუნისტებმა და ბოლშევიკებმა არ იცოდნენ რა ხდებოდა კულუარებში. იმ დროს რუსეთის ფედერაციის ელჩი თურქეთში იყო ქართველი ბოლშევიკი ბუდუმ დივანი, რომელსაც მართლაც რომ კარგად იცოდა ყველა ნიუანსი რა ხდებოდა მოლაპარაკებების დროს. რომ აღარაფერი ვთქვათ, კრემლში მყოფ სტალინსა და ორჯონიკიძეზე. 17 მარტს საქართველოს მთავრობამ აი ამ ნავსადგურიდან დატოვა უკვე ბათუმი, ორი გემით გაემგზავრდნენ ისინი და წავიდნენ ჯერ კონსტანტინოპოლში, ხოლო შემდეგ საფრანგეთს, სადაც საბოლოოდ დარჩნენ კიდეც. მაგრამ როგორც კი ქართული ხელისუფლება გავიდა ქალაქიდან, თურქებმა აი იმ ადგილას, ბარცხანაქვია იმ ადგილს, გადაკეტეს ტერიტორია და თქვეს, რომ ბათუმი არის თურქეთის შემადგენლობაში და ეს არის თურქული ქალაქი. რა თქმა უნდა, 16 მარტის ხელშეკრულებით რუსეთის ფედერაციას არ დაუთმია ბათუმი თურქეთისათვის, რადგან აქ გადიოდა ბაქო-ბათუმის ნავთობსადენი და ეს იყო სტრატეგიული ქალაქი. მაგრამ რუსეთი და თურქეთი მოკავშირეები იყვნენ და არ სურდათ მათ ერთმანეთთან სამხედრო კონფლიქტში შესვლა, ამიტომ ამ ქალაქის გათავისუფლება ისევ დამარცხებულ ქართულ ჯარს მოუწია, რუსეთთან დამარცხებულ ქართულ ჯარს მოუწია. იყო ასეთი გენერალი გიორგი მაზნიაშვილი, მან თავი მოუყარა ამ დარჩენილ ქართულ ჯარისკაცებს და 2 დღეში მთლიანად გაათავისუფლა ბათუმი თურქებისაგან. აი ეს არის ის საძმო სასაფლაო, სადაც დაკრძალული არიან ბათუმის გათავისუფლების დროს დაღუპული ქართველი ჯარისკაცები და აი ეს მემორიალიც ამას გვიყვება. აქ განისვენებს 1921 წლის მარტში საქართველოს ერთიანობისათვის დაღუპული 50 მამულიშვილი. მათი დაკრძალვის ორგანიზებაც გიორგი მაზნიაშვილის დაავალეს ბოლშევიკებმა და როდესაც ეს პროცესია დამთავრდა, კომუნისტებმა მას უთხრეს, რომ მისი მისია დასრულებული იყო. და ეს გმირი გენერალი 1927 წელს, რა თქმა უნდა, კომუნისტებმა დახვრიტეს კიდეც. რომ შევაჯამოთ 1921 წლის მარტი, რა მოხდა მაშინ, ხო? საქართველოს დაკარგა დამოუკიდებლობა და დაკარგა თავისი ისტორიული ტერიტორიების ნაწილიც.
სოფლები, ოჯახის წევრები გაიყვნენ შუაზე და ისინი საზღვრის სხვადასხვა მხარეს აღმოჩნდნენ. მე ახლა მინდა წავიდე მაჭახელას ხეობაში და თქვენთან ერთად ორად გაყოფილი საქართველო ვნახო. აი ამოვედი მაჭახელას ხეობაში, მე ვარ ახლა საქართველოში და აი ნახეთ, ჩემგან მარცხნივ არის უკვე სხვა საქართველო. რა ვიცი, შეიძლება თქვათ რომ ყოფილი საქართველო. აი 1921 წელს რომ გაავლეს საზღვარი, აი სოფელი ხერთვისი დარჩა იქით და აი ამ ხეობის ძალიან ბევრი სოფელი მოხვდა საზღვრის მეორე მხარეს. რა თქმა უნდა, ადამიანები არ ეგუებოდნენ ამას, რომ ერთი ოჯახის წევრები როგორ შეიძლება ყოფილიყო ხო სხვადასხვა ტერიტორიაზე და ჰქონდათ ურთიერთობა, მაგრამ ამისათვის აი საბჭოთა ხელისუფლება განსაკუთრებით სასტიკად სჯიდა, ვისაც სურვილი გაუჩნდებოდა, რომ ჰქონოდა ურთიერთობა აი თავის ნათესავებთან. და 1951 წელს თითქმის, რა ვიცი, ყველა გაასახლეს აი საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკიდან, ვისაც კი ნათესავი ჰყავდა მაშინ უკვე თურქეთში. ვიდრე საზღვრები ჩაისმებოდა, მამი და ჩემი დაუნიშნავთ. ხო და შემდეგ საზღვრის ჩასმა რო დაიწყო, გათხოვება წასვლა არ უნდოდა, რომ ჩემებს დაუკარგავ. ადრე ხის სახლი იდგა, ეხლა მე სადაც ცხოვრობ და გარეთ ეზოში ისეთნაირად იყო, რომ ბოძი იყო თურმე. რო ჩამოსულან აი ზედამაჭახელადან წასაყვანად, მამი და ჩემმა თურმე ამ ბოძს ჩაეჭიდა და თქვა რომ არ გამატანოთ, არ წავალ რომ ჩემებს დაკარგავთ. ადრე სიტყვა რომ ნათქვამი იყო და ნიშნობა გაკეთებული იყო, 4 ძმა ვიდექით და ვერაფერი ვერ თქვითო და გამოგლიჯეს და წაიყვანეს თურმე. თვითონ ვერ მოესწროთ. შემდეგ ხო ახლა გაიხსნა საზღვრები, მაგრამ მამი და ჩემად ბაბუს ძმა კიდო აი თურქეთის მხარეს დარჩა. დედა ჩემს ყავდა 5 ძმა, დედა, მამა და თავისი ნამრავლით. და სულ ტიროდა და ტიროდა. ხმამაღლა ტირილი წოდა ნელა ვერ ტიროდა და გზაზე ვცხოვრობდა, ხმა იცნობდა და წისქვიჩი დაბლა წისქვილი ჰქონდა და იქ წისქვიჩი ჩევდოდა და ისე ტიროდა ხო არ ამოსულიყო სოფელში და დედა რატო ტიროდა წისქვილში, რატო არ ტიროდა თქვა სახში? რატომ აი ტიროდა და უშიშროება გზალევდა. შექმნილიყო ტროიკა, სუძახდნენ სამკაციანი კომისია. და იმიტომ ტიროდა მზამალული ხმა და გამოსულიყო, ნუ ტირიო, რაზე ტირისო? რაზე ტირის, იმას რომ შობლებს ტიროდა, იმას კი შობელი აპედაიზებს და არ შეიძლება შეულის ტირის. პლუს ამ წვალებას ამ ტირს დაემატა 1951 წელი მამა, დედა და 2 ძმა გაგვასახლეს შუა აზიაში და ამას დაემატა ის ტირილი და ვაიამბავი, აქეთ 2 შვილი დარჩა. ჩვენ წევედით ყველაფერი, რა ვიცი მე, ყველაფერი შეგვიზღუდეს. 2 საათი მოგვწეს ნება რომ ვერაფერი ვერ წევღეთ. გამწარებული წავედი შავყაეს მატარებელში და 14 სუტკა ვიმგზავრეთ შუა აზიაში და ის 3 წელი მოკლედ ცხოვრება ტირიში გამლოდა, შვილების ნატრული, ნათესავების ნატრული. ისე ადრე მაჭახლის ხეობა იყო 38 კილომეტრი. ახლა თურქეთს ვეძახით, თორემ ზედამაჭახელი ჩვენი ბედუკ უღმართობის გამო, თორემ ჩვეულებრივად ქართული სოფლებია, 6 სოფელია იქაც. ქვავითავი, აკრია, მინდიეთი, ზედვაკე და ჩვეულებრივად ეხლაც რო გადახვიდეთ აი იმ ხეობაში, ყველა ქართულად ლაპარაკობს. ანუ ჩვეულებრივად მაჭახლელი ადამიანები არიან, მაგრამ დარჩა თურქეთის ადმინისტრაციის ქვეშ. არც ერთი წუთი აგაჩერებულა დედაჩემს არ ეტირა. ჩემო ძმებო, ჩემო მშობლებო, ჩემო სამშობლო, და 82 წელში ნივა მანქანა მყავდა და რაღაცნაირად შეუბედე და დედაჩემი წევყვანე იქა. ფარულადაც მომდა თქვა სამხედროს მგეგეს ალბათ დამშვიდნენ და ხო და ჩამოთვალა აქ ჩემი სახლია, აგე ჩემი ძმისა აგზე, მეჩეთი იყო, ის იყო და ზეგი ცოტა დამშვიდდა, დამწყნარდა, მაგრამ მაინც დღე და ღამე მაგის ჩივილი ხონდნენ მამაჩემსაც და დედაჩემსაც რომ ძმები იქეთ, მშობლები იქეთ. ზეგი ძალიან უარყოფითად მოქმედებდა ამ ჩვენ წინაპირებზე მაიამბები.
აი აჭარიდან ჩამოვედი მე დავით გარეჯში, რომლის გარშემოც მე მგონი დაახლოებით თავიცი 30 წელი არ წყდება ნებათა ხელვა თუ ვის ეკუთვნის აი დავითის ლავრის უკან ქედი რო გადის იმ ქედზე არსებული ქართული ისტორიული ძეგლები და აი იმ ქედის მიღმა არსებული რამდენიმე ქართული ისტორიული ძეგლი. მე ახლა შევეცდები დეტალურად ავხსნა თუ რა მოხდა მე-20 საუკუნის 20-იან წლებში. მაშ ასე რუკა რომელიცაც ჩვენ ხელმძღვანელობთ შეადგინეს, აი სულ ახლახან შეადგინეს მეცნიერებმა ბექა კობახიძემ და გიორგი ფარცხალაძემ და მათ ისარგებლეს მაშინდელი კარტოგრაფიული დოკუმენტებით და მაშინდელი ისტორიული წყაროებით. და ეს რუკები ჩვენ გვაძლევს უკვე ზუსტ წარმოდგენას თუ როგორ იცვლებოდა აი მე-20 საუკუნის 20-იან წლებში საქართველოს პოლიტიკური გეოგრაფია. აი საქართველოს გასაბჭოების შემდეგ საქართველო აყენებდა პრეტენზიებს საინგილოზე, რადგან მიაჩნდათ, რომ ეს არის საქართველოს ისტორიული ტერიტორიები. კარგად თუ დავაკვირდებით ამ რუკას ზუსტად ჩანს თუ აი სად გადიოდა საქართველოს მაშინდელი საზღვარი. აი ეს კი თანამედროვე საზღვარია. ეს არის საინგილო, რომელზეც პრეტენზიები ვიმეორებ ჰქონდა საქართველოს. დავით გარეჯი არის აი აქ, საქართველოს სიღრმეში და აზერბაიჯანს საერთოდ, აი ვიმეორებ, საერთოდ ტერიტორიული პრეტენზიაც კი არ ქონია აქაურობაზე. ქედს იქით ტერიტორიები იყო დაუსახლებელი და ამ ტერიტორიებს იყენებდნენ მხოლოდ აზერბაიჯანელი მწყემსები საძოვრებად. აზერბაიჯანი თანახმა იყო, რომ ის ტერიტორიები დარჩენილი იყო საქართველოს შემადგენლობაში, მხოლოდ ითხოვდნენ ერთ რამეს, რომ თუ საქართველო გადაწყვეტდა, რომ ის ტერიტორიები არ გამოიყენებინა საძოვრებად, მაგალითად და ვთქვათ, მოეყვანა პური, წინასწარ შეეთანხმებინა იქ ადგილობრივებთან. მაგრამ გადაწყვეტილება მოსკოვში სულ სხვანაირი მიიღეს და აი ის ტერიტორია, რომელიც ჩვენ ნახეთ ახლა რუკაზე, გადაეცა აზერბაიჯანს. რა ტერიტორიები მოხვდა უკვე აზერბაიჯანის მხარეს ამ გადაწყვეტილების შემდეგ და რა ისტორიული ძეგლები ეს არის ახლა ჩვენთვის ძალიან საინტერესო. ბერთუბანი ერთმნიშვნელოვნად არის ახლა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, რადგან აი ამ ქედის იქით სიღრმეში რამდენიმე კილომეტრზე არის შეჭრილი უკვე და ის აღარც არის უკვე შეუთანხმებელი მონაკვეთი. არადა ბერთუბანი არის მართლაც ქართული კლდის არქიტექტურის ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში და ძალიან ბრწყინვალე ქართული ფრესკები არის იქ წარმოდგენილი მართლაც. ახლა რაც შეეხება ჩიჩხიტურს, აი ჩემს უკან არის ჩიჩხიტურის კოშკი და ჩიჩხიტურის კოშკი არის შეუთანხმებელ მონაკვეთზე, მესაზღვრება მე უფრო ახლოს მისვლის უფლება აღარ მომწეს და იქ ადიან ახლა მხოლოდ ქართული მესაზღვრეები პატრულირებენ იქ და ასევე პატრულირებენ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები. თუ გაუყვებით გზას აი ამ ქედს თუ გაუყვებით, რამდენიმე კილომეტრში, 2-3 კილომეტრში არის ასევე უდაბნოს მონასტერი, რომელიც ასევე არის შეუთანხმებელი ტერიტორიაზე. ის არის აი ქედის მეორე მხარეს დაახლოებით 150 მეტრში და ესეც არის ქართული, რა ვიცი, კლდის არქიტექტურის ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში და იქაც ძალიან საინტერესო ფრესკები არის და აი ეს ფრესკებიც შველას საჭიროებენ ახლა. ისე რომ დაუბრუნდეთ 1920-იან წლებს, საქართველო აყენებდა პრეტენზიებს, როგორც თქვით, ასევე საინგილოზე, მაგრამ საინგილოს თემა საერთოდ რა ვიცი, ალბათ საუბრადაც აღარ ღირს, ის ჩვენთვის არავის გადმოუცია. რაც შეეხება სომხეთთან საზღვარს. საქართველო და სომხეთი ვერ თანხმდებოდნენ ლორეს რეგიონზე. და აი რუკაზე ესეთ ასე არის მონიშნული როგორც სადაო ტერიტორია, ლორეს ნეიტრალური ზონა. მაგრამ მოსკოვში ეს საკითხიც თავისებურად გადაწყვიტეს. საქართველოს საბჭოთა სოციალისტურმა რესპუბლიკამ გადასცა ეს ტერიტორიები სომხეთის საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკას. მე ახლა ჩამოვედი აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვართან, ჩემგან დაახლოებით 200 მეტრში არის ემბულის ხიდი და აი აქედან იწყება უკვე აფხაზეთი. 1920 წლის 7 მაისს რუსეთმა როდესაც ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა, რა თქმა უნდა, ის ცნო აფხაზეთთან ერთად და ჩვენი ჩრდილო დასავლეთის უკიდურესი საზღვარი გადიოდა მაშინ მდინარე ფსოუზე.
ასევე 1991 წელს, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობა ცნო უკვე საბჭოთა კავშირის დროს არსებულ საზღვრებში. საქართველოს და აფხაზეთიც, რა თქმა უნდა, შედიოდა საქართველოს შემადგენლობაში და რუსეთმა ცნო 1991 წელს საქართველოს აი ამ საზღვრებში. მაგრამ 1993 წელს რუსების წაქეზებით იქიდან გამოყარეს 100,000-ობით ქართველი ადამიანი აი ამ ხიდის აქეთ. და მაშინ აფხაზებმა გამოაცხადეს, რომ ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ეს იყო რუსების მხარდაჭერით, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ქვეყანა სურდა ყოფილიყო დამოუკიდებელი. მე მინდა ახლა აი სწორედ ხიდთან მივიდე და ერთად გადავხედოთ რა ხდება. Besi gumba Ekimba Sokumi. Sokhumi. Tak, ეტაია ვარტერია, ვაჩანჩირე. საქართველოს ყველა კუთხიდან გიკავშირდებიან თბილისიდან, კახეთიდან, აჭარიდან, რომ წამლების გადატანა უნდა ახლობლებისთვის, ნათესავებისთვის და ამიტომ ერთ-ერთი დამაკავშირებელი კვანძი ვარ ჩვენ, რომელიც ვეხმარებით ჩვენ დაჭერებულ ქართველებიც სარგებლობენ და აფხაზებით? დიახ. ყველა ეროვნების, მათ შორის ეს წამლები გუდაუთაში, სოხუმშიც, ყველგან. ჩაიკეტა აი გზა, ის გადმოსვლის უფლება არ ქონდათ გაჭრებული ხალხი დარჩენილი დემილი და ამიტომ ეს წამლებმა ბევრს სიცოცხლე შეუნარჩუნა და ბევრი გადარჩა და ბევრი გიკავშირდებიან და მეუბნებიან რომ დედმამა გადაგურჩინე და ურმესი მადლობაო. წარმატებებს გისურვებ. ხალხებია ბევრს გამოადგება თქვენი წამლები. დიდი მადლობა, გაიხარეთ. კარგად ვიდიო. ურმესი მადლობა. წავედი მე ახლა ხიდზე უნდა გადავიდე და უნდა ვნახო როგორია ხიდის იქით აფხაზეთი. აი მოვედი ენგურის ხიდთან. აქედან როგორც პოლიციელებმა მითხრეს, უკვე დაახლოებით 20 მეტრით შემიძლია რომ შევიდე, რადგან მე უსაფრთხოების ზომები აღარ იქნება ჩემი დაცული, იმიტომ რომ ჩვენების დე-ფაქტო უფლებამოსილება ამ წუთში ვრცელდება მხოლოდ ხიდის ნახევარზე. ხოლო მეორე ნახევარი უკვე ეკუთვნის რუსებს. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ რუსეთმა გამოაცხადა, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქი უკვე საქართველოს შემადგენლობაში აღარ არის და ისინი უკვე არის სხვა სახელმწიფოები და რუსებმა ეს ახსნეს, რომ ამით ისტორიული სამართლიანობა აღადგინეს. ხიდის ბოლოში ოფიციალურად გაან რუსეთის მესაზღვრეები და ისინი აკონტროლებენ, ვინ შეიძლება გადმოვიდეს აქეთ და ვინ შეიძლება არა. ხიდის იქით ცხოვრებ ქართველებს აღარ აქვს პრინციპში თითქმის არანაირი უფლებები, მათ არ აქვს უფლება ქართულად სწავლა-განათლებაც კი რომ მიიღონ. გადაიკეტა ყველა გადმოსასვლელი და მხოლოდ აი ეს გადასასვლელი არის დარჩენილი და ამ გადასასვლელზე ძალიან კაცრად კონტროლდებიან ქართველები. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ხიდის მეორე მხარეს ახლა არის აპარტეიდი. ასევე მინდა შევეხო ისტორიული ძეგლების მდგომარეობას აფხაზეთში. ბედიის მონასტერი, სადაც დაკრძალულია გაერთიანებული სამეფოს პირველი მეფე ბაგრატ მესამე, გახდა, რა ვიცი, მართლა განძის მაძიებლების მსხვერპლი გადათხრილია მთლიანად იქაურობა, ეძებდნენ ბაგრატ მესამის საფლავს, რომ გაეძარცვათ. რომ ნახოთ, ხო იქ ქართული ფრესკები რაც იყო, მთლიანად არის განადგურებული. ბაგრატ მესამის ფრესკა, რომელიც იქ არსებობდა, ახლა არის მთლიანად წაშლილი. ანუ ცდილობენ, რომ ყველანაირი ქართული კვალი წაშალონ ახლა იქით რუსების დახმარებით. ასევე ილორის მონასტერი, რომელიც იყო ძალიან, რა ვიცი, დიდი სიწმინდე, როგორც სამურზაყანოს მოსახლეობისათვის, ისე მთელი საქართველოსათვის, ახლა არის გადაღებილი, შეღებილი, შეთეთრებული და რომ შეხედოთ, გეგონებათ, რომ ეს არის რუსული სოფლის უსახური პატარა ეკლესია. აქამდე შემიძლია რომ მოვიდე, ამის იქით უკვე უფლებას აღარ მაძლევენ, ვინც მოძრაობს შეხედავთ ხიდზე, ისინი რუსების კაცრი კონტროლის ქვეშ არიან. მე ახლა მინდა თქვენთან ერთად წავიდე და გავუყვე ამ ოკუპაციის ხაზს სამეგრელოში და თქვენთან ერთად ვნახო, როგორ ცხოვრობს იქ ხალხი.
აი მე მოვედი ახლა მდინარე ენგურთან, რადგან პრაქტიკულად შეუძლებელია ახლა გალის რაიონიდან და დანარჩენი აფხაზეთიდან გადასვლა, რა ვიცი, დანარჩენ საქართველოში და უკან, რა ვიცი, რუსებს ძალიან აქვს შეზღუდული ადამიანების მიმოსვლა, ხალხი ცდილობს, რომ ეს მდინარე ან გადაცუროს, რა ვიცი, სხვადასხვა ხერხებით გადალახოს და რასაც ძალიან ხშირად რაღაც ტრაგედიებიც მოყვება ხოლმე. აი სულ რაღაცა ერთი თვის წინ დაახლოებით ასეთივე ტრაგედია დატრიალდა და მე მაია ღუბელაძესთან მოვედი, მის ნათესავებს შეემთხვა ზუსტად აი ეს ტრაგედია 5 აპრილს. მაია, თქვენ ნათესავები ცდილობდნენ ხო ამ მდინარეზე გადმოსვლას? ჩემი სიძე მეუღლესთან ერთად, ჩემს მამიდაშვილთან ერთად ცენტრალური ხიდით აპირებდნენ გადმოსვლას და რაღაცა დოკუმენტაციის, სრულყოფილი დოკუმენტაციის არ ქონის გამო არ გამოატარეს ესე. ანუ რუსებმა არ გამოატარეს, წინა დღეს ცდილობდნენ გადმოსვლა. როგორ არა, დიახ, წინა დღეს ცდილობდნენ, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ეს არის ფაქტიურად სიკვდილის გზა. აქ როცა გადმოდიხარ, ან ძალიან გამოუვალი მდგომარეობა გაქვს, ან ზუსტად იცი, რომ რაღაცა საფრთხე აუცილებლად შეგექმნება და მანქანა დაუტოვებიათ გაღმა ნაბაკევში და თვითონ გადმოსვლა. როგორც წესი ტოვებენ ხოლმე უმეტესად იმ სოფელში ტრანსპორტს და ისე გადმოდიან ამ ტერიტორიაზე. აი ზუსტად იმ ადგილას, პატარა მასავით, კუნძულივით როა, იმ ადგილას გამორიყა მიცვალებულები. დიახ, ეს ჩემი მამიდაშვილი და მისი რძალი. და მისი მეუღლე დაახლოებით 4 კილომეტრით შემდეგ სიღრმეში იყო. ქვემოთ იპოვეს. კი, კი. რამდენად ხშირია და რამდენად მანამდეც და იმის მერეც თუ შეჩერდა ასეთი ქაოტური მოძრაობა ამ მდინარეზე? სულ ასე იქნება, ეს ესე იყო, ძალიან ხშირია. მეცაც გეტყვით, გარდაცვლილის დასს წარმოიდგინეთ რა დონემდე უნდა იყოს ის ასოწარკვეთილი, რომ ზუსტად იგივე გზის გავლა მოუწია, რომელიც გარდაცვლილის და აქედან გადავიდა ზუსტად იმ გზით, რომელ გზაზეც დაიხრჩო მისი სიძე და და. რომ ისულიყო დაკრძალვაზე და მოენახულებინა 10 წლის უნახავი დიშვილები, ობოლი დიშვილები. დაობლებულები, მოგეხსენებათ, ერთ-ერთი 7 წლის არის, მას ჯანმრთელობის პრობლემა მაშინაც ჰქონდა ადრეც და ამ ფაქტის შემდეგ, როცა ხედავს, რომ დედა, მამა ორივე გარდაცვლილი, აბსოლუტურად კონტაქტი დაკარგა ამ ბავშვმა საზოგადოებასთან, ზოგადად კომუნიკაციას ვერ ახერხებს და უმძიმეს ფსიქოლოგიურ მდგომარეობაშია და მე ძალიან წუხვარ და მეშინია, რომ ძალიან ბევრი ადამიანები ენგურს გაღმა აი ამ ტკივილებს დაატარებენ. შეიძლება ფიზიკური, ასე ვთქვათ, პრობლემები არ ქონდეთ ჯანმრთელობის, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ფსიქოლოგიური პრობლემები არსებობს. როცა ყოველ დღე თითქმის აქ ათობით ადამიანი იქეთ აფხაზებს ემალებიან, მერე რუსებს ემალებიან, თუნდაც გნებავთ ქართულ მხარეს რაღაცნაირად ზედმეტი კითხვები არ უნდათ, მათ აგრეთვე არ უნდათ ჟურნალისტებთან ურთიერთობა, მოგხსენებათ, ცოტა არიდებენ თავს, იმიტომ რომ იგივენაირად ჩვეულებრივად ხედავენ ენგურს გაღმაც ამ ადამიანებს და მათ არ უნდა შეექმნათ პრობლემები. მე ჩამოვედი ახლა სოფელ ხურჩაში, მდინარე ენგურის მარჯვენა სანაპიროზე. ამ სოფელს მართლა ძალიან ღრმად ატყვია ოკუპაციის კვალი, ჯერ კიდევ მოყოლებული 1993 წლიდან. ჩემი მასპინძელი ამ სოფელში არის ბატონი ჯამბულ ლეხვაია. ჯამბულ, მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით, როგორ გეკითხოთ? ბატონო ჯამბულ, აი ეს ხიდი არის, რომელიც აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვარს ყოფს, ხო, ესე იგი? დანარჩენი საქართველოს. ეს არის მდინარე ხურჩა რა? ეს არის პატარა მდინარე ხურჩა, რომელიც საზღვრავ ჩვენ გალის რაიონის სოფელი ნაბაკევთან. აქეთ ჩანს მოგონი მავთულხლართები. დიახ, მავთულხლართები, აქ იყო წინათ გადასასვლელი პუნქტი, ძირითადი დაკავშირება სოფელ ნაბაკევთან ზუსტად ამ გზით იყო შესაძლებელი. აი აქ 2016 წელს მოკლეს გიგა ოთხოზორია, აიქიდან გადმოვიდა აფხაზი პოლიციელი და სადაც ჩვენ ვდგავართ, აი აქ ესროლა, ხო? არა, ცოტა მოშორებით აი ამ სიღრმეში, აი ამ ხეზირას, ამ ადგილას მოხდა ეს ტრაგედია. გაიარეს რუსების კორდონი მათ და იარაღიანად და აი აქ ჩაცხრილეს ეს ოთხოზორია და როგორც ჩაცხრილეს საკონტროლო ტყვიის დახელის შემდეგ ისევლე გაბრუნდნენ უკან. აი ეს მომხდა რაღაც წუთების განმავლობაში.
და აქ იმ შემთხვევაში იყო მოსახლეობის გარკვეული რაოდენობა, როგორც იქითა გადამსვლელი, ისევე აქითა შემოსვლელების და აი აზრზე ვერ მოვიდა ეს ხალხი, ისე უცბად მოხდა ეს ყველაფერი. ადგილზე გარდაიცვალა. ადგილზე გარდაიცვალა და აქ იმ მომენტში რო ყოფილიყო თუნდაც ერთი საქართველოს თავდაცვის ფორმიანი ადამიანი, მე ვფიქრობ, ეს მათთვის შემაკავებელი იქნებოდა სიმბოლურად და ვერ გადმოვიდოდნენ. და აი ასე დაუცველად, აი აქ ბავშვებიც იყვნენ, ქალებიც იყვნენ, როგორც გითხარით, ძალიან აქტიური მიმოსვლა მიმდინარეობდა იმ მომენტში და აი ყველას თვალწინ მოხდა აი ეს უბედურება. და ჯერჯერობით პასუხისმგებლია ის ადამიანი, ვინც ეს ჩაიდინა თავისუფლებაშია, არ დასჩილა არავინ და არის აი ეს შემთხვევა აქ. მე ვიცი რომ აქ რაღაც ძაღლებითაც გადმოვიდნენ, ვიღაც დააკავეს. ხო, ეს როდის იყო და სად მოხდა ეს? ეს იყო დაახლოებით 1-3-4 თვის უკან. ღამით გადმოიპარნენ და უკან გამოედევნათ რუსი მესაზღვრეები. და როგორმე მოახერხეს რომ მშვიდობიანად გადმოსული იყვნენ ისინი და როგორც კი იგზნეს თავი სამშვიდობოზე, არც კი ელოდნენ რომ ისინი შემოვიდოდნენ, გამოიკიდებოდნენ უკან და გავიდნენ დაახლოებით ცენტრამდე თითქმის. ხო და გამოეკიდნენ ძაღლით და იქიდან გამოაბრუნეს უკან და თანაც ცემატყებით. თავდაცულობის გზნობაზე ლაპარაკი უკვე ზედმეტია, ესე იგი მოსახლეობა ყოველ დღე და ღამე გარკვეული ფსიქოლოგიური მორალისა და წეხის ქვეშ ვართ ჩვენ. არადა იყო ისეთი მომენტი, აგერ აქ მაცხოვრებელია ცატავა და მისი საცხოვრებელი სახლი დგას 50 მეტრში აგერ აქ. მეორე სახლი. დიახ, მეორე სახლი. მეორე ძმა იქით ცხოვრობდა, ეს აქით და გარდაიცვალა. იქ მაცხოვრებელი ძმა და ეს ძმა იქით არ შეუშვეს და წარმოიდგინეთ როგორი ტრაგედია იყო. მკვდარი მოასვენეს ამ მავთულბადემდე. ესენი აქით გლოვობდნენ და ისინი იქით. აი მათი ურთიერთ გამოთხოვების საშუალებაც არ მიეცა მათ. დაპირისპირება გაყო ისეთნაირად, რომ როგორც თურქეთში იყო ხალხი სიმღერით რო გადასცემდნენ ერთმანეთს ატყობინებდნენ იმას, აი მსგავსი ანალოგიური რაღაცა ხდებოდა. ჩვენ აქეთ ხმამაღლა ვლაპარაკობ, ისინი თავის ეზოში ხმამაღლა ლაპარაკობენ და ასე ვაგებინებთ ერთმანეთს. რამდენჯერ მოგიციათ სახლის დატოვება ესე იგი? ახლად არ არის დასატოვებელია ჩვენ წინ რო დადიან და ვინც რა მოუხდება ტვინში რა აზრდა რო გადმოვიდეს. ვინა ჩვენი დამცველი არაბი? კი ახლა ჩვენი ბიჭები დადიან, მაგრამ იქით წავლიან, მე რა აქეთ ღამე ვინა? არავინ. შიშის ქვეშ ვართ. როგორც გორი და იქით რო არის, აღმოსავლეთი ისე ვართ ჩვენც. ეხლა რა გავს, იქაურობაც იცლება და იცლება. იცლება რა არის, ახალგაზრდობა საერთოდ არ არის იქეთ. და ახლა ჩვენ ბიძაშვილმა დამირეკა და რა ხდება, როგორ ახარ? არ მითხრავო, ვინც ვართ, ყველა მოხუცები, არც ერთი ახალგაზრდა არ არის. და всё, იცლება ცოტა ხანი და ისინი მოგდებიან და დარჩება სოფელიც არის. გალის რაიონის საერთოდ. ანუ იქაურ ქართველებს არც საბუთებს აძლევენ, არა. არც აძლევენ. შეზღუდულია ყველაფერი. და მიზან მიმართულად არის ეს შეზღუდვები დაწესებული, რომ უბრძოლველად ყოველგვარი ძალდატანების გარეშე დატოვოს იქაურობა ხალხმა. ეხლა მე ვარ შიდა ქართლში, სოფელ დოანში. აი ეს წარწერა გვეუბნება, რომ საქართველო არის დამთავრებული. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ რუსეთმა წაგვართვა აი ეს ტერიტორიაც. სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი იყო ყოფილი, რომელიც ისტორიული საფუძვლების გარეშე შეიქმნა 1922 წელს და აი აგვისტოს ომის შემდეგ რუსებმა გადაწყვიტეს, რომ ეს საქართველოს აღარ ეკუთვნის. აი ეხლა აქ მიდის ეს მავთუხლართები მთლიანად და მარცხენა მხარეს ხედავთ ხო, აი აქ არის უკვე რუსების საგუშაგო, რომელიც მთლიანად დაჰყურებს, სოფელს მთლიანად დაჰყურებს ჩვენ. აი ამ ეკლესიას ხომ ხედავთ ხო, აი მთაზე რო არის და აი ქართული დროშაც ფრიალებს, იქ ქართველების და ოსების სასაფლაოა, ფოთაშორის და რუსებმა ეხლა ისე ჩაკეტეს, რომ ოსებს აღარ აძლევენ იმის უფლებას, რომ თავიანთ საფლავებზე გამოვიდნენ ფოთაშორის.
აქ გათამაშდა კიდე ძალიან ადამიანური ისტორია, ადამიანური დრამა შეიძლება ითქვას. აი ეს სახლი ეკუთვნის მერაბ მეკარიშვილს, რომელიც დაუწვეს ომის დამთავრებიდან უკვე ერთი თვის შემდეგ საკუთარ დაბადების დღეზე სხვათა შორის და რუსებმა მერე უთხრეს, რომ იცი რა, ეს ტერიტორია არ გეკუთვნის შენ. და მავთუხლართები ალბათ ფიქრობდნენ, რომ ესე უნდა ჩამოეტარებინათ და მერაბ მას საკუთარი ხელით დაშალა და დაანგრია ეს სახლი, არ დარჩენილი იყო კიდე. ასევე აქ კიდე რამდენიმე სახლი დაიწვა, ერთ-ერთი სახლი არის მამუკა მახაჭაშვილის, რომელიც აქ დაწვეს მაშინ და აი მერაბის სახლი დაწვეს, იმის მეორე დღეს დაწვეს მამუკას სახლი და აი მამუკას სახლიც ახლა აქ არის, აი აქ ააშენა მამუკამ. სოფელი დაიცალა მაშინ. სოფელი თუ დაიცალა, აქ შეიძლება თითოეულ ადამიანი თუ იყოს შემოჩენილი. მეც აქ ვიყავ ფაქტიურად აი გვეძინა ჭალები რო ვთქვა და ჭალებში გვეძინა. იქ ვიყავ ხოლმე, გამოდიოდი დღე ხოლმე. ორი ადამიანი მოგდეს. ხო, გარბოდა მშვიდობიანი მოქალაქე. რო დაინახა ახლა იარაღიანი, გაიქცა შემთხვევით კაცო განაის კი არ იყო რაღაც. ეზობლის სახლს მოუკიდეს ცეცხლი და ჩასაქრობად გარბოდა და ეგონათ რომ რაღაცა ბოევი კი იყო და ესროლეს და ადგილზე მოკლეს. და 21 სექტემბერსაც ჩვენა სახლები დაგვიწვეს სამთავესა. მაგაყოლება გაასუფთავეს უკვე მაგდროს გასვლას აპირებდნენ და დაწვეს და გავიდნენ. მაშინ გითხრეს რომ აქ აღარ აიშენოთო სახლიო გაგაფრთხილეს, ანუ აი თქვენ რომ დაშალეთ წამოიღეთ ამის მიზეზი რა იყო, ხო? დაგვირეკა კარის მეზობელმა, შეგვატყობინა და გითხრა რომ ცხინვალიდან არის ბრძანება მოსული, ერთ კვირის მანძილზე თუ არ დაშლით და წაიღებთ, ან მიიღეთ ჩვენი მოქალაქეობა და დარჩით და იცხოვრეთ, იქით მოვაწახოთ საქართველოს ტერიტორიაზე, დარჩენილ ტერიტორიაზე, კონტროლირებად ტერიტორიაზე, ან დაანგრიეთ და წაიღეთ. წინაღლის შემთხვევაში გადმოვა საოკუპაციო ხაზი და თქვენ აღარ გექნებათ შემოსვლის უფლება. მოგვეხმარა სოფლის მოსახლეობა, მუნიციპალიტეტიდან ტექნიკა გამოგვიგზავნეს, ქალაქის მერიიდან, თბილისის განვითარების ფონდიდან და დავანგრიეთ და გამოვიტანეთ ჩვენი ნივთები. სამშენებლო მასალები მეორადი რაც ქონა. ნივთი რაღა იყო, უკვე დაწული იყო ყველაფერი. კინა ესე პლაშატკები დეგენი აქვს სამქენიცა, ავჭეიცა. ჩემი ყურადღება რამაც მიქცია აი ამ უსასრულო მავთუხლართებთან რამდენი კილომეტრი გრძელდება, რა ვიცი, არც კი ვიცი. არის ის რომ აი საათ ახლა მევდგავარ, ნახეთ, მოხნულია ქაურობა, დათესილი, აი ჯეჯილია უკვე ამოსული და რომ მივედი იქ მავთუხლართებთან, იქით რომ გაიხედები, სარეველაა მოდებული, მიტოვებულია უპატრონოდ და გეოდენა პირდაპირ არის ოკუპაცია მართლა რა. უპატრონობა და უპერსპექტივობის განცდა. აი ეს არის რუსული წესრიგი. ეხლა მე ვარ სოფელ გუგუტიანთკარში, პირდაპირ ეტყობა სოფელს ამ მდგომარეობაში არის 2008 წელს, აი ასე გადაწვეს, აი ეს მთელი უბანი არის გადამწვარი და აი მისი კვალი დღემდე არის ესე. აი აქ გადის მავთუხლართები და ამიტომ აქ ცხოვრება არის ძალიან საშიში და აქ აღარ მოდიან საცხოვრებლად, თუმცა მოდიან ხოლმე მაინც ბაღების დასამუშავებლად, ვისაც დარჩენილი აქვთ. მაგრამ მე მინდა აქ ერთი ისტორია მოყვე, აი ამ სახლის ისტორია მინდა მოყვე და სპეციალურად ამ სახლზე ამის მოსათხრობად ამოვედი აქ, რომ კარგად გავიაზროთ რა არის ოკუპაცია და რუსული ოკუპაცია რას ნიშნავს. ერთი შეხედვით ახლა არის ჩვეულებრივი სოფელი, თითქოს არაფერი ხდება, აგერ ბატონი დიმიტრი გუგუტიშვილის ტრაქტორიც არის, რომელიც მოდის ხოლმე მაინც თავის ბაღში მუშაობს, მიუხედავად ყველაფრის, აი ასე მოუყვებით, ხო, ჩვეულებრივი ღობეა და უცებ გაიხედები და აი აქვე შეხედეთ. ეს არის რუსების გაგებით სახელმწიფო საზღვარი. აი სად გაატარეს, უყურეთ. აი ესე გაყვეს სოფლები, აი ესე დაყვეს უბნები, აი ესე დაყვეს ოჯახები. და აი ესე მე რო ეხლა მოვინდომო ამ ღობეზე გადასვლა, ხო? ციხეს ჩამსვამენ 6 წლის ან კიდე შეიძლება, რა ვიცი, მესროლ უნდა მომკვან კიდეც. აქვთ ამისი უფლება ჩემს სახელმწიფოში და აი დააყენეს იქ. წარწერა რომ ეს არის უკვე უცხო ქვეყანა, ეს საქართველო აღარ არის. აი, რასაც ჩვენ იქ ვხედავთ იმ დამწვარ სახლებს, ეს არის სოფელი დისევი, რომელიც ქართლის უმდიდრესი სოფელი იყო და უძლიერესი სოფელი იყო. და აი ახლა ესე არის, ესე გამოიყურება, ახლა კაციშვილი არც ერთი ადამიანი აღარ ცხოვრობს და არის გადამწვარი. მაგრამ თავარი ამბავი ის არის, რომ სადამ აი ამ ღობეს გააკეთებდნენ რუსები, აქ გამოატარეს ჯერ მავთუხლართი. და ეს მავთუხლართი ჩემი თვალით მაქვს ანახი, მოდიოდა აი აქამდე. ანუ ეს უკანა კედელი რუსებმა გამოაცხადეს სახელმწიფო საზღვრად. წარმოიდგინეთ და რა გამოდიოდა?
რომ სახლი იყო გაყოფილი შუაზე და მეორე ნაწილი მავთუხლართების გადიოდა იქიდან. თუ მე შევიდოდი სიტყვაზე სამზარეულოში და ეს იყო საქართველო, ხო? აი სასადილოში რო შევსულიყავი, არ რო შევსულიყავი საძნებელში, უკვე სხვა სახელმწიფოში აღმოჩნდებოდი. წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება ერთი სახლი იყოს ორი სახელმწიფოს, რა ვიცი, ნაწილი. აი რუსების გაგებით როგორც იმათ გაღავლეს საზღვარი, აი აქ სადაც შემოვედი, ეს არის საქართველო, მაგრამ აი აქ უკვე სადაც შემდგომ შემოვიდი ფეხი, უკვე ეს უნდა ყოფილიყო სხვა ქვეყანა, რადგან აი აქ გადიოდა უკვე ის მავთუხლართი. აი ასე იყო, აი ეს სახლი გაყოფილი შუაზე. 2008 წლის აგვისტოში, როდესაც გორი დაბომბეს, ქალბატონ ქეთევანს ამოჯახის დიასახლის აქ ყავდა თურმე თავისი შვილიშვილები და აი მაშინ შვილმა დაურეკა და უთხრა რომ სასწრაფოდ გორი იბომბებოდა და შვილიშვილები აქედან უნდა წაეყვანათ და აი თურმე ბავშვები წუწაობდნენ როგორც ქალბატონი ქეთევანი მიყვება და მოიყვანა ეს ძველი ბავშვები გაამშრალა და გააქცია აქედან და აი მათი ფეხსაცმელები აი აქ დააწყო და მას შემდეგ ეს ფეხსაცმელები არის აი აქ დარჩენილი. როგორც ქალბატონმა ქეთევანმა მითხრა, მართლაც ასეა, აქ დრო არის გაჩერებული. მე მინდა რომ გაიხსენოთ, როგორ მოხდა აი ამ სახლის დატოვება. ჩვენ 8 აგვისტოს ბავშვები ყავდა, ჩემი შვილები, შვილიშვილები გავედით აქედან უკვე სოფლები იქით ერედვი, ქსუისი უკვე დაპყრობილი ჰქონდა. და აქეთ მოიწევდნენ უკვე და რომ გავიგეთ რომ იბომბებოდა, ბავშვები წავიყვანეთ, გავერიდეთ აქაურობას. ბატონ დიმიტრი დარჩა, ხო? კი, ეს დარჩა, ეს არ წამოვიდა. თქვენ ნახეთ როგორ იწოდა სახლი ბატონ დიმიტრი? უყურებდი, მე თვითონ უყურებდი, აგერ იქიდან უყურებდი. რო ავარდა უკვე ბოლი, მოვედი აქედან იქიდან უყურებდი. მერე წავიდნენ ან სოფელ დისებელებს სახლს მოვუკიდეს მერე. და მერე გავიქეცი რა, მე არ მესროლო მეთქი. წავედი, აღარც მოსული ვარ ორი ღამე მინდორში ვიყავი. მე ახლა ვარ ხურვალეთის თემში და ჩემს უკან არის სოფელი ბობნევი, რომელიც არის სამი მხრიდან მოქცეული ალყაში. აი სახლი სადაც თავდება, აი სადღაც ალბათ 150 მეტრი არის ჩემგან დაშორებით, აი იქ არის უკვე სანიშნები და იქიდან უკვე იწყება ოკუპირებული ზონა. ასევე დაახლოებით აი 200 მეტრში აი აქედან მიუყვება მავთუხლართი და ბოლოში, ჩახვალ სოფლის ბოლოში იქაც არის გადაკეტილი მთლიანად. აი ახლა მინდა რომ აი ამ ახლა სამი მხრიდან ალყაში მოქცეულ სოფელში შევიდე. როგორც გეუბნებით, მოვედით აი სოფლის დასასრულთან წერია კიდეც ყურადღება, სახელმწიფო საზღვარი, გასავალი, მოძრაობა აკრძალულია, არანაირი ქართულია ვერ გავიგე სიმართლე გითხრათ და ესე სამი მხრიდან არის ალყაში როგორც ვამობდით ეს სოფელი და ესე მიუყვება მავთუხლართები. აი ამ სახლს მინდა შეხედოთ, აქ ცხოვრობდა ძალიან კარგი ბიჭი იყო, გოჩა მაყიშვილი. შემდეგ ქვემოთ პირდაპირ ღობეზე გაუტარეს, ჭყალებშიო თქვათ, სახელმწიფო საზღვარი. და გოჩა ერთხელ დაიჭირეს კიდეც რუსებმა, თავის ბაღში მუშაობდა, ძაღლი მიუქციეს და ავტომატი დაუმიზნეს და დაემუქრდნენ, რომ თუ არ გადავიდოდა ესროდნენ და გადაიყვანეს და ცხინვალში ყავდათ მერე დაპატიმრებული. გოჩამ სამწუხაროდ ავადმყოფობდა და სულ ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა. და აი ამ სოფელ სასაფლაო აქვს ზემოთ, აი მარცხნივ მავთუხლართების იქით ამ მხარეს უკვე და იქით არიან დასაფლავებლები გოჩას მშობლებიც. მაგრამ არ მისცეს, რა თქმა უნდა, რუსებმა იმისი უფლება, რომ გოჩა დაესაფლავებინა თავისი მშობლების გვერდზე. აი აქ არის კიდე სოფელი წინაგარი, რომელიც აი ოკუპირებულ ზონაშია და აი წინაგარელი ოსები მოვიდნენ, აი დადგნენ მავთუხლართებიდან და გოჩას პანაშვიდს აი აქედან უსამძიმრებდნენ ოჯახს. მავთუხლართებს თუ გაყვებით კიდე ხო, აი მარცხნივ არის უკვე დათავანიშვილის სახლი. დათავანიშვილი იყო, რა ვიცი, ალბათ სიმბოლო ოკუპაციის, სიმბოლო ადამიანის, რომელიც არ ეგუება ოკუპაციას და ისიც სულ ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა. მაგრამ მე ახლა არ მინდა რომ დათავანიშვილზე ვისაუბრო,
მე მინდა მახოვანიშვილზე ვისაუბროთ, მის შვილიშვილზე, რომელმაც ცოლი მოიყვანა, მაგრამ ცოლი მოიყვანა მავთუხლართების მეორე მხრიდან. და ის სწორედ ამის გამო დაიწყო მისი, რა ვიცი, ცხოვრებისეული დრამა. აი იქ რო არის ბაღის იქითა მართლხართის დავუღუნე, გადავედი იქიდან და მიიყვანე სახლში. ბაბოს ვეუბნები რომ ბაბო ძალიან მოგიყვანეთ მეთქი. რუსებმა პრობლემები არ შეიქნეს, რომ გადმოიყვანე თათია აქეთ მავთუხლართების საკითხი ხარ ეს? თავიდან არანაირი პრობლემა არ მქონდა, არაფერს არ იძახდნენ თავიდან. იმის მერე რო ვეღარ გავჩერდით იქაც რომ მოგვიწევდა გადასვლა ხოლმე მშობლებთანაცა, მე აქეთაც რო გადავდიოდით და უკვე ეგენიც არ მოეწონათ ეს სიტუაცია უკვე ეტყობოდა. ეს ჩემი მეუღლე დეპორტით გამოუშვიათ, იქიდან 20 წელი გადმოუციათ საქართველოს ხარეს. 2 თვის მერე უნდა მქონდა სასამართლო და სასამართლო გადამიწყვეტამდა ან ციხეს ან დიდ ჯარიმს. რა ბრალდება რა ქონდა წაყენებული? არის ცირო საზღვარი ეგაო სახელმწიფო საზღვარიაო და არ შეიძლება გადასვლა გადმოსვლა. მე ეგეთ კი მეთქვია, ჩემთვის საზღვარი არ არსებობს მეთქი ეს საზღვარი მეთქი. შენ ვახდახე მესა როგორ ნაგლია კიდევ. ეს კი ეგრეა მეთქი, მე ჩემთვის ეგ საზღვარი არ არსებობს მეთქი. პატარობიდანვე იმ სოფელში გავიზარდე, მეთქი მოვდიოდი ჩვეულებრივად მეთქი და რამე და ეხლა მეშინეთ მეთქი გადასვლა გადმოსვლას მეთქი. ჩემთვის არ არსებობს ეს თქვენი საზღვარი მეთქი და. ბახ როგორ გადმოიპარა? ხამე გადმოიპარა თუ დღისით? დილა რო გათენდა, დილით რო გადმოვიპარე, ისევ ჩვეულებრივად აი მართლხართებზე გადმოხდი და წამოვედი სახლიდან სხვა. ბაბოს დავემშვიდობია და წამოვედი ეგრე. ბაბოსაც ვუთხარი რომ არ მინდა თქვენმა წასვლა მეთქი. რეალურად არ მინდოდა ბაბა და ბაბოს მიტოვება, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა. იმიტომ რომ აღარ მასვენებდნენ რუსებიცა და ოსებიცა არ უკვე აღარ მეცხოვრებოდა. პაპა რო დამეღუპა მე. აი აქ მოვედი და აქედან გავტიროდი რომ როგორ მიასვენებდი პაპას. ვერ შევძელი აქედან აქ შესვლა, რომ პაპას საბოლოოდ მაინც დამშვიდებულიყავი. ჩემი პაპაც ეგ იყო და მამაც ეგ იყო. მე ახლა ვარ ოკუპაციის მუზეუმში და აი ამ მუზეუმში მართლაც არის ძალიან დეტალურად აღწერილი რუსეთისა და საქართველოს ბოლო 100 წლის ისტორია. და ეგერ კუთხეშიც არის ერთი რუკა, სადაც საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები არის სპეციალურად მონიშნული. საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ არის აი ამ საზღვრებში ცნობილი დღემდე. მაგრამ რუსეთს სურს, რომ საქართველო გამოიყურებოდეს აი ასე. როგორც ჩანს, ჩვენი დანაშაული ჩვენი თავისუფლებისათვის ბრძოლაა. მაგრამ როგორც ამბობენ, თავისუფლებისათვის ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი.